ეს არის ერთ-ერთი კვანძი მთელ გარკვეული ტიპის პროცესში, რომელსაც შეგვიძლია ვუწოდოთ მთავრობის არამარტო წინასაარჩევნო, არამედ საორიენტაციო ან ვთქვათ ახალი ორიენტაციის, პოლიტიკური ორიენტაციის ერა. როდესაც ისინი ღიად გადავიდნენ ვთქვათ აი ამ ახალი ორიენტაციის გასაჯაროვებაზე, გაჩნდა საზოგადოებაში დიდი მოლოდინი, რომ საპატრიარქო გარკვეული სახის პოლიტიკურ განცხადებას გააკეთებდა, მაგრამ თვით პატრიარქის ქადაგებებიც არ იყო საკმაოდ, ასე ვთქვათ, კაფიო, გარდა რამოდენიმე ბიბლიური მინიშნებისა. თუმცა ეს მინიშნებებიც არ იქნა, ასე ვთქვათ, წაკითხული საზოგადოებაში და არ იქნა გაშიფრული დიდად. შემდეგ უკვე აი 5 ივლისის ანუ პრაიდის თემატიკასთან დაკავშირებით გაჟღერდა მოსაყდრე მეუფე შიოს მხრიდან ესეთი სურვილი, რომ ის თავად პირადად ემხრობა რუსეთში არსებული კანონ პროექტის ანალოგს საქართველოში, რომელიც გულისხმობს რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფის გამო ადამიანების დასჯას. სწორედ სავარაუდოდ ეს გახდა ამოსავალი, ასე ვთქვათ, პუნქტი საქართველოს მთავრობისათვის, ქართული ოცნებისათვის, უფრო ასე ვთქვათ, დაკონკრეტებით, და მათ ჩათვალეს, რომ ერთ-ერთი სავაჭრო თემა, რომელიც შეუძლიათ გამოიტანონ წინასაარჩევნოდ, შეიძლება იყოს არა მხოლოდ ეს კანონ პროექტი, არამედ უფრო მეტი, და ეს უფრო მეტი შეიძლება იყოს ეკლესიის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ბატონო ირენ, აქ მიჩნდება კითხვა, ამაზე წინასწარი შეთანხმება, წინასწარი საუბრები არ იყო მოთელილი ეს თემა, ესე პირდაპირ ითქვა და გაცხადდა და მოულოდნელობა იყო საპატრიარქოსთვის? აი ეს იგი პრობლემას წარმოადგენს ის, რომ საპატრიარქო როგორც მოგეხსენებათ, ეს არ არის ხო მონოლითური მართლობის ორგანო, ეს არის ანუ წმინდა სინოდი შედგება მრავალი ეპისკოპოსისგან და არ ამგონია ქართულ ოცნებას ყველა მათგანთან ქონოდა გარკვეული ტიპის კონსულტაცია. შეიძლება მათ ჰქონდათ გარკვეული მოლაპარაკებები მეუფე შიოს, ასე ვთქვათ, ჯგუფთან, ოპერატიული ჯგუფთან, რომელიც დღეს ფაქტიურად მართავს საპატრიარქოს და საპატრიარქოს სახელით, ასე ვთქვათ, ეკლესიას, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს შეთანხმებული ყოფილიყო სინოდის ყველა წევრთან. ეს გამორიცხულია. და ამან გამოიწვია ეს სხვადასხვა ტიპის კომენტარი და მაინც ნეგატივი თითქოს და ხელისუფლებისთვის ამ პოზიტიურად სასურველად გასავრცელებელ გზავნილზე. ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი გახლავთ ის, რომ ანუ თავრობა არ აკვირდება საპატრიარქოს ევოლუციას პოლიტიკური თვალსაზრისით. როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, მაშინ იყო ეკლესიაში ესეთი იდეები პოპულარული, ყოფილიყო სახელმწიფო რელიგიის სტატუსი. მაგრამ ამის შემდეგ ეკლესიამ გადაიტანა ძალიან ბევრი გამოწვევა, თავადაც ესეთ გაუჭირდა დემოკრატიასთან შეგუება, მაგრამ საბოლოო ჯამში მათ გამოიმუშავეს დემოკრატიულ სიტუაციაში, დემოკრატიულ სისტემაში არსებობის კულტურა. არსებობს უკვე ბევრი შეთანხმება, არსებობს ასე ვთქვათ სახელმწიფო რელიგიების სტატუსი, რომელიც გააჩნია არამხოლოდ საპატრიარქოს, არამედ სხვებს, არსებობს რესტიტუციის მუხლი, რომელიც საფუძველზეც იღებს ასე ვთქვათ დახმარებას არამხოლოდ საპატრიარქო, არამედ სხვა რელიგიებიც. ისინი სისტემურად ხვდებიან ერთმანეთს და საპატრიარქო ამ კონტექსტში, ამ კუთხით თავს კარგად გრძნობს. ეს არის ერთ-ერთი. მეორე, პატრიარქი ყოველთვის იყო მომხრე სახელმწიფოს მხრიდან ხელშეუხებლობისა და თამოუკიდებლობის, ის იყო მოსურნე ყოველთვის ასეთ პარტნიორობის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეკუთვნის მას დიდი კომპლიმენტი, რადგან მან არ დაუშვა ის, რაც მოხდა რუსეთში, სადაც ეკლესია გახდა ყურმოჭრილი მონა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო აპარატისა, განსაკუთრებით აი ბოლო პატრიარქის პირობებში. ეს იყო ქართული ოცნების მხრიდან ახლა კარგად ექსპერტულ დონეზე იყო შეფასებული ეს, ასე ვთქვათ, ინიციატივა, რამდენად მომწიფებულია ხალხში, ჩაატარეს მათ გარკვეული კვლევები თუ არა, ეს ძნელი დასადგენია, მაგრამ საბოლოო ჯამში, მაგალითად, ჩემთვის რომ ეკითხათ, მე პირადად ამას არ ვურჩევდი. და არ ვურჩევდი სწორედ იმის გამო,
რომ არ იყო ძნელი გამოსაცდელი, გამოსაცნობი არ იყო ძნელი, რომ ეკლესია ამაზე არ წავიდოდა. მიუხედავად ყველაფრისა, წარმოიდგინეთ, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ეკლესია მჭიდრო თანამშრომლობს ხელისუფლებასთან, ყველა ხელისუფლებასთან და მათ შორის ამ ხელისუფლებასთან, არის გარკვეული პუნქტები, სადაც ისინი თანხდებიან, ეს არის საგარეო პოლიტიკური ვექტორების შეცვლა, LGBT თემატიკა თუ ასე შემდეგ, თუ ასე შემდეგ. და შესაძლებელია სწორედ ამან გაათამამა ქართული უცნობა, მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა, სანამ სინოდში არსებობენ გამოცილი ეპისკოპოსები და სანამ არსებობს იქ ადამიანები, რომლებსაც ასე ვთქვათ, აქვთ შეხება პატრიარქთან, ან ახსოვთ მაინც მისი დამოკიდებულებები ამ საკითხების მიმართ, ისინი ამის მომხრე არ იქნებიან ერთსულოვნად. ა ბატონ მირიანი, აი რა შეთავაზება დაგჭირდა თქვენ? მეუფე შიო მუჯირი იყო, როგორც ჩანს, ამეგრეთ წოდებული მესენჯერის ადრესატი, ხო? ვიღაც მოდიოდა მასთან ქართული ოცნებიდან, ივანიშვილის გამოგზავნილი ესაუბრებოდა ამ თემას და შემდეგ ის აწვდიდა პატრიარქს და დანარჩენებს აი ამ სიახლეებზე ინფორმაციას. შეიძლებოდა თუ არა, რომ ის შესაბამისად ყოფილიყო რაღაცნაირად ამ მოსაზრების ლობირებით დაკავებული? ხო, მისი წარმომადგენელია ხომ ჯაღმაიძე, რომელმაც დღეს თქვა, რომ თურმე ეს შემოთავაზება იყო თავაზიანობის აქტი. რაღაცნაირად ცდილობენ ახლა აი ამ პრობლემიდან, აი ამ არასასურველი სიტუაციიდან გამოაძრინონ ხელისუფლება. საპატრიარქო წარმომადგენლობის ნაწილი ამას ცდილობს, ვინც გამოსწორდეს. ხო, ეს არის, აი ეს არის, დიახ. ну, საერთოდ ხელისუფლება ყოველთვის თავდაპირველ კომუნიკაციას ამყარებს მეუფე შიოსთან და მის ჯგუფთან, ჯაღმაძესთან. იქით არის მეუფე იაკობი, ასევე ხელისუფლებასთან ურთიერთობის სფეროში ჩართული მაღალი იერარქი. თუმცა მეუფე შიო, როგორც აღნიშნე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ის არ არის ერთპიროვნული, ანუ გადაწყვეტილებების ერთპიროვნულად მიმღები მაღალი იერარქიის არ არის და ვერც იქნება. ეკლესია იმართება სინოდალური სისტემით და ასეთ საკითხთან მიმართებაში მას უკვე ჭირდება ეპისკოპოსთა თანხმობა. გარკვეული ტიპის განცხადებები, რაღაც ყოფითი და ასე შემდეგ, მას შეუძლია თავად ასე ვთქვათ გააცხადოს, ამასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დაასახელოს, ვთქვათ პოზიცია ეკლესიის ასევე გააჟღეროს, მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი და ამას მეუფე შიო ვერ გადაწყვეტს. ეხლა რაც შეეხება უხერხულობას, ეს უხერხულობა არსებობს, ეს უხერხულობა წააგავს სიტუაციას, სადაც აი გოგონას ვაჟმა თხოვა ცოლობა, მას არ სურს გაყვეს ცოლად, მაგრამ არც სურს, რომ ამ ვაჟს გული ატკინოს და აწყენინოს. დაახლოებით ესეთი სიტუაციაა. საპატრიარქოს კარგად ესმის, რომ თუ ეს უარყოფა ამ წინადადებისა იქნება უხეში, მაშინ ასე ვთქვათ, ჯილდოს ნაცვლად ის დაიმსახურებს სასჯელს და ასე ვთქვათ, კეთილგანწყობა ხელისუფლებისა შეიცვლება უკვე გარკვეული ტიპის, ვთქვათ, შეიძლება რეპრესიულ ქცევებს კონდეს ადგილი ან პირიქით შეწყვიტონ მათთან თანამშრომლობა. ამიტომ ისინი ცდილობენ აი ამ სიტუაციაში გამოვიდნენ, ზრდილობიანად, ზრდილობიანი შეთავაზება ის კარგად მოუფიქრებიათ, მე ძალიან მომეწონა. და როგორ ფიქრობთ, რას მიიღებს როგორც მაქსიმუმს საპატრიარქო ამ პროცესში, როგორც მოდი პირდაპირ დავარქვა სახელი, სარგებლო წინასაარჩევნო პროცესია მიტროპოლიტ მაფაჩიოშვილმა თქვა დღეს, ხო? ეს არ დაუმალავთ მათ, რომ გასაგებია წინასაარჩევნო შემთხვევაში. ეხლა საპატრიარქო ბოლოს და ბოლოს მართლა ის მიუხედავად ყველა კრიტიკისა, ბოლოს და ბოლოს ამ საპატრიარქოში ადამიანები არიან, რომლებსაც გააჩნიათ აზროვნების უნარი და გარკვეული გამოცდილება მათთვის, ასე ვთქვათ, საორიენტაციო და მიმანიშნებელი არის. მათ აქვთ გამოცდილება ხელისუფლებასთან, ამ ხელის მე გეტყვით ერთ რამეს სრულად გულწრფელად. არც ერთი ხელისუფლების პერიოდში ეკლესია ხელისუფლების მიერ არ ყოფილა ასე დაქვემდებარებული, როგორც ახლა არის. ყველა ხელისუფლება ცდილობდა ეკლესიის როგორც რესურსის გამოყენებას, აი ვასილ მჟავანაძის შემდეგ ფაქტიურად ყველა აბსოლუტურად, მაგრამ აი როდეს აი ციანიდის საქმემ და შემდეგ აი რაღაც ფაბრიცირებულმა თუ ნამდვილმა აქტებმა და ჩანაწერებმა სუსის კრებსებთან დაკავშირებით ეკლესიას საბოლოო ჯამში გამოაცალა ეს მორალური ძალა, რომელიც მას ჰქონდა. თუმცა ეკლესია მაინც მოახერხა საპატრიარქომ და რამოდენიმეჯერ გამოიყენა თავისი ასე ვთქვათ მორალური არბიტრის ფუნქცია. ერთ-ერთი მათ შორის იყო მარიხუანას ლეგალიზაციასთან დაკავშირებით, როდესაც ყველა
მთელი პოლიტიკური სპექტრი შეთანხმდა, რომ ჩვენ ვამბობთ ის, საპატრიქომ თქვა, რომ ხალხი ამბობს არას. ანუ ეს მომენტი მათ აქვს, აი იგივე მეუფე ზენონის წერილში, რომელიც მან გამოაქვეყნა ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს კარგად არის აღნიშნული. თავად მეუფე ზენონი ხელმძღვანელობდა საპატრიარქოს დელეგაციას, როდესაც იქმნებოდა კონკორდატის, ეგრეთ წოდებული კონკორდატის საკონსტიტუციო შეთანხმების ტექსტი, რომელშიც ფაქტიურად ყველაფერი გაწერილია, რომელშიც არსებული, ასე ვთქვათ, ტექსტი თუ ის რეალობაში განხორციელდება, არის პრივილეგიებით სავსე ეკლესიისთვის და თქვათ ფუყე რაღაც სახელმწიფო რელიგიის სტატუსი მათ არ სჭირდება. ხო, გასაგებია, ესე იგი ეს არარსებული ფაქტობრივად არარსებული შინაარსის მქონე კონკორდატის პირობებში წინადადება და არც ისე სასურველი საპატრიარქოსთვის, რომელსაც აქვს სრული თავისუფლება და სთავაზობენ მორჩილებას, ხო, ხელისუფლების ქვეშ. ანუ საქართველოს კონსტიტუციით ეკლესიის ისტორიული როლი არის აღიარებული. ეს მათთვის სრულიად საკმარისია. კონკორდატში არის გაწერილი მუხლები, რაც მათ საშუალებას აძლევს, თქვა, თავისუფლად იმოქმედონ. სახელმწიფო აპარატებს, როდესაც ეს სჭირდებათ, ასე ვთქვათ, ისინი უპრობლემოდ ახერხებენ გადასცენ მათ ქონება, უძრავი თუ მოძრავი თუ ფულადი თუ ნივთიერი. და ამის მიღმა რას გულისხმობს კიდევ დამატებითი სახელმწიფო რელიგიის სტატუსი, ჩემთვის მაგალითად სრულიად უცნობია. ანუ სხვებს დავსჯით, შემდეგ თუ პასპორტში ჩაიწერება კუთვნილება თუ რა იქნება, აი მაგალითად რა არის ეს? კი ბატონ, სავარაუდოდ ეს თემა ამოწურულია რაღაც ასეთი პერიოდში ჩანს, იმიტომ რომ დღეს მეფე დანიელი ამბობდა, რომ თემა გადაიდო, არ ვიცი რამდენი ხნით არჩევნებამდე, არჩევნების შემდეგ მოკლედ იქ კიდევ თავარი საკითხია, უნდა მიიღოს ივანიშვილმა საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიც სჭირდება მერე, რომ საეკლესიო უპირატესობა კიდევ ერთხელ გაუფორმოს მართლმადებელ ეკლესიას. მოკლედ ბევრი დეტალია და თემა სავარაუდოდ ამოწურულია, ხო? ასე გა იგი მე ყოველ შემთხვევაში დღევანდელი შეხვედრაში. ანუ თემა საპატრიარქოს მხრიდან არის ამოწურული, ანუ დიდად სავარაუდოდ, რადგან ბევრი, ანუ უმრავლესობა, სინოდის უმრავლესობის, ანუ წევრების განწყობა მოაზროვნე ნაწილის, ესე მოდი ესე გეტყვით, არის ნეგატიური ამ საკითხთან მიმართებაში. ისინი ბრიყვები არ არიან და არც ესე თქვათ ძალიან ბრმად ხარბები არიან, რომ ვერ მიხვდნენ რა იმალება ამის უკანე. ხა, გასაგებია, როდესაც ხელისუფლება წინასარჯინოდ რაღაც სტატუსს გიცვლის დახმარებაში, ნიშნავს, რომ ეშენ როგორც ინსტიტუცია იმ შენი დამოუკიდებლობის ხარისხისაგან კიდევ რაღაცას უთმობდა. ისედაც ძალიან ცოტა და მცირე დამოუკიდებლობის ხარისხი აქვს ეკლესიას პოლიტიკური მოთამაშის როლში, რომ ვთქვათ, და ეხლა თუ ამასაც დათმობს და გადაულოცავს, მაშინ რაღა გამოვა არაფერი. ეს სტატუსი კიდე არაფერს არ მისცემს, ა ყველაფერი მოწესრიგებულია. დიდი მადლობა ირინ გამრიგელაშვილს, ეკლესიის მკვლევარს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.